de Lituanie, vous le dites, c'est là. Mais ça va être comme ça, yes. À moins que ça ne soit pas. Yes. Quand vous êtes sur le monde, vous êtes sur le monde. T'as vu, association, quand vous êtes sur le monde, vous êtes sur le monde. Vous êtes sur le monde, vous êtes sur le monde. Je suis là. Je ne sais pas si vous avez un problème. Je ne sais pas si vous avez un problème. Kalakis, Mispari, Gadis, Sakri Burus, Gangi Bulvashi. Da, Echla, Mivu, get to an essay pastor. Yes, I hate the Saturday of the Movitani. This pastor got loved. Sakatu, I was on water dam, Academia, Caldea, precipitated, and go to doors. Am Academies, Sevri got blood, but in the Zangit Aristotis. To Academies, every Homer, Academies. Je suis allé à la maison. Kastner, Shendex, Mama, Jazamias, Piusti, that was an Tauschnebuli, Honi Sibeli, Katas, Adoshnebuli, Ichnebat, Anjikis, Municipalities, Oritas Hamitis, Piujitsi. Segi, Kadavid, Svara, whatever. I am a Sarez, that's how you formacia, as Archideva, Mama, as Chideva. Je suis un peu plus de temps, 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 Je suis un peu plus de temps. Je suis un peu plus de temps.
ამდენი ლექსიკის მარაგის მქონე და რაც მთავარია ჩემი გაგებით რომ ამ მენის ღრმად შესვლის საფუძველზე საერთოდ დაარკვიეს და ნათელყვეს ენების წარმოშობის ისტორია გენეალოგია ეხლა მე სარი ვასპიზან ქალბატონი ცირა რომანძე ჯერმია სახელები ესნებათ აკადემია ეგეს პრეზიდენტი ეს მე შეფასი მიიღო და არჩეული ამ იმაზე მამალი ჩატო შეიძლება იყო მაშინ და გააკეთებს მოშენებას ქართული და ქართველური ენები ქართული და ქართველური ენების წარმოება. ქართული ენისა და ქართველური ენების შესაძლებლობა არსებობს სხვადასხვა თეორია. მას აღიარებულია, რომ ქართული ენები განეკუთვნება იბერიულ-კავკასიურ ენათა ოჯახს. მას ადრე სხვა ტერმინებიც ჰქონდა: იაფეტური, ალარუდიური, ქართული შარამატული. მასში გამოყოფენ ენათა ოთხ ჯგუფს: ქართულს ან იბერიულს, აფხაზურ ადიღურს, ნახურს და ზაღესტნურს. თითოეულ ამ ჯგუფში გაერთიანებულია ცალკეული ენები. ქართულ ენათა ჯგუფში გაერთიანებულია ქართული, საქართველოს ქართული, ყოველთვის ცეკვები მეთოდი საუკუნიდან გვაქვს, ასევე კოლხური ანუ ზანური, საერთო სახელია მეგრული და ჭანური, ანუ ლაზური დიდი კილოებისა, ანუ დიალექტებისა და მესამე, სვანური ენა. არსებობს მეოთხე ქართული ენა, ბასკური ენა, რომელიც ესპანეთშია გავრცელებული. ყველა ქართულ ენას გააჩნია თავისი დიალექტები, კილოები. კერძოდ, ქართულის დიალექტებია ქართული, იმერული, ფშაური, კახური, იმერხეული, ფერეიდმული, გურული, გუდამაყრული, თუშური. ესენი თავისუფლად იყოფა მთის და ბარის, აღმოსავლეთის და დასავლეთის დიალექტებად. სვანურის დიალექტებია ბალსემოური, ბალსემოური, ლაშხური და ლიმპეთური. კოლხურის მეგრული და ჭანური. ამასთან საკუთრივ მეგრულში გამოიყოფა სუბიდური, სამოსაყანული და სენაკური. ხოლო ჭანურში ხოხური, ართაბული, ვიწური და ათინური. სუბიდურ სამოსაყანულში გამოიყოფა ჯვარული თქმა, სენაკურში ბანძური, ასევე გამოიყოფა თქმები ჭანურის კილოებში, მაგალითად ჩხალური თქმა. ჭანურ მეგრულის ურთიერთობასთან დაკავშირებით მეცნიერებაში არსებობს ორი მოსაზრება. ერთი მოსაზრების მიხედვით ისინი წარმოებენ კოლხური ენისაგან, მეორე მოსაზრების მიხედვით მეგრულ ჭანურის კოლხეთის კონკრეტში გავრცელებული ენა იყო, ხოლო ქართული დიაოხის სახელმწიფო ენაა. ორივე ეს სახელმწიფო ნათესაო დამოკიდებულებაში იმყოფებოდა ერთმანეთთან. მესამე მოსაზრების მიხედვით, კერძოდ დენტერსის თემის მიხედვით, არსებობდა ერთიანი ქართული ენა, ერთიანი ქართული ენა, ქართული ენათა წინაპარი ენა, რომლისგანაც მომდინარეობს სხვა ქართული ენები. დენტერსის თეორიის მიხედვით, თავდაპირველად საერთო ქართული ენა დაიყო ორ ენად: ქართულ სამურად და სვანურად. ხოლო შემდგომ მოხდა ქართულ-სანურის დიფერენციაცია. ამავე მოსაზრებას ავითარებს კლიმოვი და შმიდტი. კერძოდ, კლიმოს გამოცემული აქვს ქართულ ენათა ეტიმოლოგიური ლექსიკონი 1962 წელს. შმიდტმაც გამოსცა ანალოგიური ლექსიკონი 1962 წელს. არნოლდ ჩიქოვარას მიხედვით, ქართული ენების ამოსავალია ძველი ქართული ენა. საერთო წინაპარი ენები ენათა საუბრობთან შუამდინარეთის ძველ ხალხებს, რომლებიც გავრცელებული იყო მესოპოტამიის ტერიტორიაზე, მესოპოტამიის ჩრდილოეთ და აღმოსავლეთ ნაწილში. ამ ტერიტორიაზე ცხოვრობდნენ ასევე ქართველური წარმომავლობის ტომები და მდებარეობდა ქართული სახელმწიფოები. ამასთან დაკავშირებით აღნიშნულია სამეცნიერო ლიტერატურაში, კერძოდ არნოლდ ჩიქოვარას იბერიულ-კავკასიურ ენათმეცნიერებაში. ჩვენი დღევანდელი ეს ისე შეკრება არ არის, ამას სახელწოდება სამეცნიერო პრაქტიკული კონფერენცია. წარმოდგენილი იყო პირველი საკითხი, მე უფრო მეტი მინდოდა ბატონალიკოს ელაპარაკა, მიტომ რომ ახალგაზრდებმა ეს არ იციან ის წლები, რა წლები იყო და ვინც 40 წლის უკან უნივერსიტეტში სწავლობდა და ვინც სტუდენტი იყო და ვისაც თბილისის ქუჩებში მაშინ გაუვლია, იმ ხალხმა იცის რა თავ დადებული და თავ გამოდებული ბრძოლა იყო ჩვენი სახელმწიფო ენის დაცვისათვის. ერთსულოვნება ამნაირი, ამდაგვარი საქართველოს მოსახლეობას ამ ბოლო ასწლეულში არ ახსოვს. ეს იყო განსაკუთრებული ერთსულება იმ დღეს და შედეგიც გამოიყო მაშინ, როცა სახელმწიფო ენა ამოღებული უნდა ყოფილიყო ქართული ენა. თვით შევარდნაძეც კი, რომელიც მოხსენებას კითხულობდა, იძულებული გახდა შეეტყობინებინა მოსკოვისათვის და ეთქვა, რომ
დია რჩება ჩვენ სახელმწიფო ენად ქართული ენა, რომელიც ჩაიწერება კონსტიტუციაში. ამისი კადრები არსებობენ და ეს ახალა ვისაც სურს გაეცნობა, ვის მაშინ თვითონ მიიღო მონაწილეობა. Ჩვენ თუ დაასრულეთ ჩვენი რაიონის მკვიდრი დარეჯან თალფაზე იმ დილიდი იყო ადრე, რომელსაც მესამე კურსის სტუდენტი იყო და მისცეს წინადადება გაიხსნებინა ის დღეები. ამიტომ ეს ისეთი საკითხია, ამას ვერც ერთი ჩვენგანი გვერდს ვერ აუგებს. ქართულ ენაზე ცირამ საკვარისად ილაპარაკა და მე დღეს შეხვედრა, რომელსაც მე ყველას ვესწრებოდი და ყველა საქმის, რასაც მამანტი დაძავია მიყვებოდა, ყველა საქმის კურსში ვარ და ვიცი რა ხდებოდა და როგორ ხდებოდა. ამდენად მე საჭიროდ ჩავთვალე დღევანდელ დღეს აქვე თქვენთან, არაერთხელ თქვენს მოგისმენიათ, ესე ეგრეთ წოდებული ხელჩართული ბრძოლაც შეიძლება ამას ეწოდოს ქართველური ენების დაცვისათვის. ქართული ენა დასაცავი, თუმცა იმასაც კი არ დასაცავი, მაგრამ ქართულ ენებს განსაკუთრებით აქ დასაცავი საკი. ამიტომ მას არაერთი გაზავნა, არაერთი ჩასვლა როცა შეეძლო, აქვს გაკეთებული აღმართული მთავრობასთან, ენათესტირების ინსტიტუტში, თუ სხვაგან და სხვაგან. ბოლო მისი გაგზავნილი მიმართვა, რომელიც ასევე მიიღო მეცნიერებათა აკადემია აიეს გაერთიანებულმა სხდომა, იყო მთავრობის მეთაურის პარლამენტის და ყველას მისამართით. მაშინ იყო ღარიბაშვილი. მე მოვიძიე ეხლა ამ პერიოდში განსაკუთრებით გამწვავდა მდგომარეობა, მაგრამ როგორც ხედავ, ცოტა ჭკუა ისწავლეს, მადლობა ღმერთს და ალბათ მოეგდნენ გონს, რომ უკვე დაიწყე ზიგზის ბუღაძე ტურაშვილი ესენი არა რას ამბობ, მეგრული ენა, სვანური ენა. Да, надлоба упас. Амистис, რომ ცოტა დაიწყე საზრუნება. მაგრამ მე საჭირო ჩავთვალე, ვინაიდან ძალიან როგორ თქვა, არასწორი მიმართულება და არასწორი მიმართები გავწევდა თავრობის მისამართი. ამიტომ საჭირო ჩავთვალე იგივე ტექსტი, იგივე შინაარსი, იგივე ფორმატით, სახელები წინ დაუდეთ. თავში სახელები არ შეგვიცვლია. Таши სახელები წარშაგვიცლია, ბატონ კირიკაშვილის მისამართით გავაგზავნეთ. რამდენიმე დღის უკან ძალიან სწრაფად დაგვიბრუნდა პასუხი, რომ მიღებულია და ჩაბარდა ადრესატ, არაფერს მიღებული, ჩაბარდა ადრესატ და გამოგზავნეს ასეთი რაღაც. წერთ ასეც, ეს საჭირო რომ იცოდეთ. საქართველოს პრემიერ-მინისტრ ბატონ გიორგი კვირიკაშვილის, ბატონო პრემიერ-მინისტრო, ამ ბოლო პერიოდში ძალიან ბევრი იწერება ქართველური ენების სტატუსის შესახებ და აქტიურობენ ადამიანების სოციალური ქსელების საშუალებით, რომლებიც იწვევს მოქალაქეთა სწორ გულისხმობას და ემოციებს. ფშიშო, ყოველივე არ მიიღოს არასწორი მიმართულება და საქმეში ჩაუხედავი ადამიანებისგან არასწორი ქვეყნისთვის საზიანო რაღიჯების გადადგა. აღნიშნულ საკითხზე მიმართვას, რომელიც მიღებული იყო თავის დროზე მეცნიერებათა აკადემიაში და რომელიც როგორც აქვე ჩანს, გაგზავნილი იქნა მაშინდელი ხელმძღვანელობის მისამართით, შედეგი არ მოყოლია. ამჯერად ჩვენ დაიმედებული ვართ პირადად თქვენ მიიღებს სათანადო ზომებს ამ საკითხის გადაჭრისათვის, რისთვისაც გიგზავნით იგივე მიმართვას უცვლელად, უკვე თქვენ იგივე ფორმით და შინაარსით. იმედი გვაქვს, რომ ყველაფერი გაკეთდება ისე, როგორც სასიკეთო იქნება ჩვენი ქვეყნის მომავლისათვის. აი ამ შინაარსი წერილი მიიღო ბატონმა პრემიერ-მინისტრმა და ეს ამას უკან ერთვის ის მასალა, რომელიც მაშინ განზავნილი იყო და ამისი არც შეკეთება გვიცდია, არც გადაკეთება გვიცდია და იქ იმდენად ჩამოყალიბებული იყო ყველაფერი, რომ არც ითხოვდა ეს არც გადაკეთებას, არც შესაძლებლად, მაგრამ ჩვენ იგივე თუ შეგვიძლია დაგეწერა პირდაპირ ბატონ გიორგი კვირიკაშვილს, მაგრამ ისიც არ გავაკეთე, იმიტომ ეს თავის დროზე განზავნილი იყო ყველგან და თავის დროზე მას არაფერი არ მოყოლია შედეგი. ამიტომ გავაკეთეთ ეს ასეთნაირად. წინ გამსწრება ბოდიშს გიხდით, რომ ამ წერილის მოკლედ შედგენა ვერ მოხერხდა. ვინაიდან საკითხი ჯერ უნდა გაუანალიზებნა წარმოგენის პირობებში, პრობლემის გადასაჭრელად ხელისუფალთან მიერ სათანადო ზომების მიუღებლობას შესაძლოა გამოუსწრებელი შედეგი მოხდეს. საკითხი ეხება ფსევდოპატრიოტ მტერთაგან შემოგდებული ორ დიდ თაღითურ საყვარას, ამაზე ქვემოთ, რომელთა გაუცნობიერებლობა და ბრმად მიღება ჩვენი ერის მიერ ქართულ, ქართველური ენებისა და მათი მატარებელი ხალხების გადაშენებას მოასწავებს.
დარაზედაც მოგახსენებ შემდეგს. Როგორც უკანასკნელ პერიოდში გაზეთებში დაუდევრად წერა 21 საუკუნის ბოლოსათვის დედამიწაზე არსებული ენებიდან დარჩება მხოლოდ 10%, დანარჩენი კი გაქრება. Globalizacijas nakli ის არის რომ ამ რომ ის სპორტ თითქმის თითქმის სპორტს ყოველგვარ ეროვნულს. Samuelsoni, Wilhelmi, Norhadausi, Nobelis premis laureatები ამბობენ ამას. Როგორც ენათმეცნიერება გვასწავლის დიდი ენა, ანუ დედა ენა, დიდი მდინარეს აქვს, როგორც დიდი მდინარე იკებება და იზრდება პატარა მდინარეები და დაშლებიან რა ისინი შრება დიდი მდინარეს, დიდი დედა ენაც იზრდება და ვითარდება მონათესავე ენები და დიალექტები და მოკვდებიან რა ისინი, წყდება განვითარება დიდი ენისა და წდება ისიც. ენების სიკვდილი ახალი ამბავი არ არის, ვინც იცის რამდენი ენა გაჭრა, რამდენი ენა გაჭრა მიწის პირ გაქრა მიწის პირისაგან, აქამდე შორს რომ არ წავიდეთ 19 საუკუნის მეორე ნახევარში გაქრა ლათინური ენა, 20 საუკუნის პირველ ნახევარში კი უბიხური ენა. ენის სიკვდილი ცხადია ნიშნავს მისი მატარებელი ხალხის გაქრობას, ამიტომაც არსებობს საერთაშორისო კანონები, მათ შორის ევროსაბჭოს კანონები ცირერიცხოვანი და რეგიონალური ხალხების ენების დაცვის შესახებ. საქართველოს პარლამენტმა ჯერ კიდევ 1998 წლის აპრილში მიიღო ევროსაბჭოს კონვენციები ეროვნული უმცირესობისა და რეგიონალური ხალხების ენების დაცვის შესახებ და მისი რატიფიკაციის ზადად ერთი წელი დაადგინა. ია შემოგდებული ზემო აღნიშნული ორი დიდი თაღლითური სატყუ არა ქართველი ხალხის მიერ მათი გაუცნობიერებლობისა და ბრმა მიღების შემთხვევაში მომასწავლებელია არა მხოლოდ ქართველური ენების, არამედ საერთო ქართული ენისა და ამ ენაზე მოსაუბრე ხალხების გადაშენება. ამიტომაც ევროსაბჭოს კონვენციების დაუყოვნებლივი რატიფიკაცია აუცილებელია არა მხოლოდ ქართველური ენების, მეგრულის, სლავურისა და ლაზურის, არამედ თვით საერთო ქართული ენისა და მათი მატარებელი ხალხების გადაშენებისაგან დაცვისათვის. Sausebi sori iqo respublikeli Levan Berdzhenishvilis mashin tkvarma mier akhalarchevul parlamentshi gakhmianebuli motkhona Eurosaptos agnichvili konventsiebis ratifikatsiis shesakheb, rasats khari daukera reintegratsiis ministra mashin Pata Zagararegidze. Etkhovos sakartvelos premier ministrs mashin gels tavidane dainteresos am daqenebuli sakitkhebida da piradi kontroli datsesebit uzrunoqos mati gadatsqeda. გამონახოს დროებისათვის რომ თვითონვე შეძლებისამებ სრულად და დეტალურად გაეშნოს საქართველოს მეცნიერება და აკადემია IES და კოლხური კულტურული მემკვიდრეობის შესწავლის და დაცვის ასოციაცია კოლხეთის მიერ, კერძოდ მამაშვილი თანაავტორების მამალი და ცირა ძაძანიების მიერ სხვა ავტორებთან ერთად ენათმეცნიერების დარგში სახელმწიფო ენის წარმოშობის საკითხის შესწავლის საქმეში, რაც მსოფლიო ენათმეცნიერების მიერ აქამდე შეუძლებლად იყო მიჩნეული, გაწეული მუშაობის შედეგებს და სათანადო სამსახურების მეშვეობით უზრუნველყოს ამ შედეგების სრულიად საქართველოს და საქართველოს ყოფილებად გადაწყვეტილების საჭირო კონდიციების გაფორმება. დაევალოს განათლების და მეცნიერებათა სამინისტროს აღადგინოს უმაღლეს სასწავლებელში ქართული ენისა და ფილოლოგიის ფაკულტეტზე ქართული ენების, მეგრულის, ლაზურისა და სლავურის სწავლება, ისე როგორც ეს 1999 წლამდე იყო, სამისოთ შეიტანოს ის შესაბამის სასწავლო პროგრამაში, შეიტანოს დაწესებულება ქართული საშუალო საგანმანათლებლო სკოლების საგულ კლასებში, უზრუნველყოს ეს სასწავლებლები სატარატო სახელმწიფო წიგნებით. დაევალოს სახელმწიფო ენის დაცვის დეპარტამენტს გამოყოს სტატების გარკვეული რაოდენობა სამეგრელოს რეგიონისთვის და უზრუნველყოს მისი დაკომპლექტება ქართველური ენის პირველ რიგში და ქართულ ენოვანი სპეციალისტებით მათი სამუშაო ადგილსამყოფელის რეგიონშივე მოწყობის. მოეთხოვა საქართველოს პარლამენტს და მის თავმჯდომარეს დაუყოვნებლივ მოახდინოს საქართველოს პარლამენტის 1999 წლის აპრილის დადგენილი შეთანხმება, რაც ერთი წლის ვადაში ითვალისწინებდა რატიფიკაციას ევროსაბჭოს კონვენციებისა და ეროვნული უმცირესობათა ენების, რეგიონალური ხალხების ენების დაცვის შესახებ. შეიტანონ სათანადო ცვლილება საქართველოს პარლამენტის მიერ ამას წინათ მიღებულ საქართველოს სახელმწიფო ენის კანონში, სადაც ქართველური ენები მოხსენიებულია დამახინჯებულად ქართველურ ენა კანონებად, რაც როგორც ცნობილია ქართულ სამეცნიერო სივრცეში დანაშაულებრივად შემოგდებულია ფსევდო პატრიოტი ეგრეთ მოდულების მიერ, სანთათა ლასთა მოდულების მიერ, არიეთ უტკარაძისა და მისი ამშვენების მიერ და რას სხვა არაფერი, თუ არა მეგრული, სლავური და ლაზური ენების დისკრედიტაცია, ამ ენების მასშტაბური ხალხების დისკრიმინაცია, რომლის მიზანია ის, რომ ევროსაბჭოს კონვენციები არ შეეხოს ამ ენებს, ვინაიდან იგი დიალექტებისა და კილოკალების ანუ თქმების დაცვას არ მოითხოვს. დარჩნენ ისინი ყოველგვარი დაცვის გარეშე და დაჩქარდეს მათი გადაშენება, ანუ გაქრობა მიწის პირისაგან, რაც საბოლოო ანგარიში თვით საერთო ქართული ენის გადაშენებას მოასწავებს. საქართველოს პარლამენტის სამი თვის ვადაში არ უზრუნველყოს ჩვენი ზემოხსენებული კანონიერი მოთხოვნის შესრულება, სათანადო საკითხი და მოთხოვნა დაისვას ევროსაბჭოს პარლამენტის წინაშე. ერთხელ საკონტაქტო ცნობებს ქვემოქმედს საქართველოს მოქალაქეთა საზოგადოების თავმჯდომარეს ნატა ბიჟინე ივანიშვილს გაუწიოს ეკონომიკური დახმარება
დღემდე მხოლოდ საზოგადოებრივი საწესებზე მომუშავე საქართველოს მეცნიერებათა აკადემია აიღეს, რათა მან შეძლო შემდგომი მუშაობის რამდენიმე გადრე მაინც ნორმალურ პირობებში წარმართვა ენის წარმოშობის საკითხების და საერთოდ ენის ფენომენის შესასწავლისა და შექმნილი საქართველოს მუშაობის ნაშრომების რაც დღესთვის 22 ტომს შეიცავს, წიგნებად გამოცემა, რითაც ზრუნულყოფა ამ ნაშრომი სრულიად საქართველოსა და კაცობრიობის წუხილებად გადაიქცა. ახლა კი რაღაც ვინმე დაიფიქრა, ეს ფამილია, მაგრამ ეს ეხლა უკვე მიღებული აქვს და დაფერეკაშოს კაბინეტში აქვს. ამდენად ნახოთ რა მას მიიღებს. იმის მერე სახე შეიძლება ენის პალატა ვიცი ჩვენ და იქ არის ალიბეგაშვილი მგონი გამწესებული, მაგრამ რეგიონში ჯერ ამისთანა არაფერი. მე დღეს დავრეკე კიდევაც, მაგრამ ბატონ გვასალიას ლაივ ტელეფონს არიგებდა და ვერ დავკავშირე ამ საკითხზე. ზუგდიში რეგიონში ქონდა საუბარი, მაგრამ ჯერჯერობით ამ კუთხით არაფერი მომატებული არ არის. ეს მინდოდა გამეცნო თქვენთვის და დანარჩენი ვისაც რა სურვილი აქვს, რა მისი დამატება შეიძლება, გამოკლება შეიძლება, ყველაფერი შეიძლება და ვისი სიტყვაც ასე თქვათ უფრო მორგებული იქნება საქმისათვის, ყველა გათვალისწინებული იქნება. მადლობა ყურადღებისათვის. ეს შვენი სიცხაცეული და განვი საკითხები იმიტომ არ თქვი შეკრებილი. უნდა გითხრათ ახალი ინფორმაცია კიდევ მე 11 რისში ვიღავი აქ ვილიკაშვილის სახელზე. უკვე შემდეგ ის მოთხოვნები რაც ჰქონდა მაშინ მომად ადამიანთან მიცვაზე მაგას ხერხს ხდა ის მაშინ ღარიბაშვილ სახელზე წარმოადგენდა და ოშაბაშვილი იყო ეს თვითონ მე მაგ კანცელარიაში მიტანი ჩაბარება და იმისი აქტივიზა. ეხლა 12-ში ვიყავ მე ამ საქმეზე და ეს დააწერე. ეს არ კიდე არის პროგრამა, იგივე მოთხოვნა რაც იქ არის წარმოგნებული დიდი მამადის მიერ და მეცმაზე მაგასაც ეს ეგზამენ კლინიკაშიც ეხლა მეორე ეგზამენის ამაში ადრე. ეს მეორე რამდენის მეტი მივა, მეტი შეაჭუხებს და მეტი მეინდა ეს უკეთესი იქნება ჩვენი დიდი საქმისათვის, ენის გადარჩენისათვის. ხო და ასეთი პასუხით მომივიდა. ეს დაეწერა საგანგებო ენის დაცვის პალატას რუსეთის არიბიგაშვილი. იმას ვერ შეხვდი. დაიღო. და სამაგიეროდ მივიღო თინათინ ჩუბინიძეა. და ჟურის მარტო ლიდერი ვარ, გვარი მაქვს ასეთური მე ნეგატივი ვარ. რევიშვილი? რევიშვილი არა. ჩუბინიძე არა, რავი და 95 წელს რა დაავის და არ არის. არის ჟურის და მივიღო, მაგრამ ისა უკვე ჩაგა. მეტი ხანი და მიწა და მე მარტო ლიდერი ვარ, ვიხა ეს ასე და მე გული ეს მიჩვენია მოჭენადის. თუნდაც იგი მოჭენია. მოთხა მართლა წონი გითხრათ რომ მომხარე, მაგრამ როცა მამაძეზეა რა საყენებს და მე შემოგვა ის რასაც ვითხო, ჩვენ ეს ყველაფერი აქვს თქვა, სამხედრო ის კი რამეთი არ აქვს, სამხედრო ასიბენე და კონტრაქტორი კონტრაქტი ჟანგულს და ეს და სულაც ხეთ. რა? ვითხო დრომ არ იყოს ესენა საწერ პურმარილო მეც და ეწოდეს კახერმა და ეწოდეს კახერმა და ეწოდეს გურულმა ასე ჩვენ უნდა ვიცოდეთ სვანური სვანური და ასე შემდეგ. იმიტომ რომ არ მოხდეს ამ ჩვენიერების იზოლირება, მოხდეს კონსოლიდირება. ჩვენ ერთი ვართ, ერთი პესი ვართ, ერთი ძირი ვართ და იქიდან მოვდივართ. თუ მასე მიდგა საკითხი, მაშინ ძირი და ძირი როგორ გამოკლები დაშვებენ ყველაზე ჯირი და ფესო როგორ ნიჟავად მიტყო და ეს მეგრულია. თელმა საქართველომ აღნიშნა დედაენის დღე. ხო და დედაენის დღეში ჩვენ გულისხმობთ ისე პრაქტიკულად ქართულ ენას, ხო ასე? ქართულ ენას. სახელმწიფო ენას და სარეკავკულ ენას ეს არის. ასე იზემეს ეს საქართველოში. ამავე დროს ჩვენ ხედავთ რომ არ არის ქართველური ენები. იახა. ხო არ
შევთავაზოთ ხელისუფლებას აი ამ თელ წინადადებებთან ერთად ვებერთან ნამუშევარი თქვენ უფრო გარკულოთ თამაში. Არა დედაენის დღე, არამედ ქართველური ენების დღე. Ეს უფრო სამართლიანი იქნებოდა. კი, კი, კი. ძალიან კარგი. Ქართველური ენების დღე. Ახლა როდესაც ჩვენ ვამბობ, ესე იგი ენა განსაზღვრავს ერის იდენტობას, მე მგონია ფლად ასეც არ არის. Არის აზერბაიჯანული ერი, არის თურქები და ერთ ენაზე ლაპარაკობენ, რომ სხვადასხვა ერია. ხო ასე? Ах, что на него садао сакетхиц არის. Იყოს 1 ერი, 2, 3 ენი, რა მოხდა მე, რა იქნება? მოხდა გერა დიდი გაზდა სამჯერ და მაგებსაკითხთა დაკავშირებით წამოიჩინა ეს და ამიტომაც საერთოდ შეგვიაზრეთ. მეც ასე ვფიქრობ, ხო? Не асуперо. Ну, сейчас მოსაზრებას მაგრამ ეს მოსაზრებაა. Ты батон, когда მოსაზრებასა არსებობის უფლება? Это შეუსწავლელია რამდენად. Шеми განაცხადებია. Не, ამ საკითხს მე არ აღვიქვი. Да. Ანუ ეს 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 Что я так айчи буду. Сам группа мама гайвике, что там ра. Эра шим кино идам. Я разорвал его, как бы. Разорвал, то сахар поэт, а чели как. Шахши, что на арбашами баушвес. Не гайвику, не на баушву, а гур мама гайвике. Сахар, мама сопелши баушва мебрули, а эгари убедуреба торе. სახელმწიფო ქართულია და სახელმწიფო ქართულია რენებსაც აღმდა არ არის ეს სადავო ამ ჩიქა ძალიან ერთ 3 მილიონი ვარ ეხა 5 მილიონი ვიყავი და სამამდე და კიდე ჩამოვიდი თუ ამას რომ 3 ენა რო აქვს ამაზე დიდ ბედიერება რა უნდა იყოს ხადა სად ეხა ქართული სახელმწიფო ენა დახვეწილენ რა თქმა უნდა მაგრამ იქ ნარევი აბა იზოლირებულად ქეხდებოდა მაგრამ ნარევი თურქული ზარი, ირანული ზარი, ბელგიური ზარი, რუსული ზარი. ნარევია ვარ. და ამ ნარევის ლექსიკონი მაინც არის ეგერ რობზანა ხალბატონმა ლეოდორამ შაგაზა 15000 სიტყვის გამარტივი ლექსიკონი არნოჩიკობა შედგენ. რვატომია და ი 15000 და 7 მილიარდ ორასაც მიგონა 1500 სიტყვა. აი რამ ხელა ლექსიკონი და რამ ხელა ეს არ არის თეორემ, ეს ფაქტია. დადო შეისაგნა, აი მარტო გაუტევა აგეცედი. და ყველა შენი კიდე 99% არის ხმაბაჯვიდი. ხმაბაჯვიდი ვინც არის იმას კერ მოგონია ხმაბაჯვიდი ის მაგან და ძაზამი. ხმაბაჯვიდი ეს ადრე იყო, ადრე იყო, იყო მაგრამ უარყოფილი იქნა ეს. და მეგრულმა გაამშღავნა გამჟღავნა რომ ყველა ეს მოდის ბუნებიდან მოდის ბუნების ენაა ეს და ჰე მეგრული იმაში წარმოაჩინეს მაგ რამ ხელ ხოლოს არ არმავი ას არამის არა ხალხი ლექსები მილიონი ლექსების პატრონი არ არის ხალხი ხო და ჩვენ გვაქვს მილიარდი და კიდე კიდე რა და ამას ჩვენ აი ეს რამაში უნივერსიტეტი ივანე ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტი 100 წლისაა ამ უნივერსიტეტის დაარსებასთან დაკავშირებით არსებობს ასეთი მოსაზრება, რომ იგი დაარსდა ივანე ჯავახიშვილის მიერ 1918 წელს. შეიქმნა კათედრები და სახელმძღვანელოები, რომელთა შესაქმნელად მუშაობდა სპეციალური კომისია. ამ კომისიის მუშაობის შედეგად ჩამოყალიბდა სხვადასხვა კათედრები, ფილოლოგიის კათედრა, ჩამოყალიბდა საბუნებისმეტყველო კათედრები და ასე შემდგომ. ამ კათედრების მუშაობა ეს ახალი მითი რომ შეიქმნა უამრავი ნაშრომი, სხვადასხვა ესე იგი სხვადასხვა დარგის გარშემო და მიმდინარეობს დღესაც რა თქმა უნდა მუშაობა. ხანგრძლივი მუშაობის შედეგია ის, რომ შეიქმნა დისერტაციები, შეიქმნა სპეციალური ნაშრომები, რომლებიც მოთავსებულია საჯარო ბიბლიოთეკაში, უნივერსიტეტის ბიბლიოთეკაში, ილია ჭავჭავაძის სახელობის უნივერსიტეტში, ასევე ნათქვესერვის ინსტიტუტში და რა თქმა უნდა ეს უნივერსიტეტი თანამშრომლობს ყველა ძირითად სასწავლებელთან, რომელიც საქართველოში არის და ფუნქციონირებს და ასევე საზღვარგარეთულ სამეცნიერო ცენტრებთან და სასწავლო დაწესებულებებთან.
Ici, maman qui t'a dit, mais il y a un mot, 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 il y a un lexicon, il y a un mot, Ai, am chance academie, am machine academie, am revitam, da claro, tiro coraris, chance academie, am da capartoi, am da upro didi, chenni filologe bis, ai enisa da literaturis mas, am levlebi, ro chen chavtot, am mașipor la perși. Da, și am academia secunde, se și s-a zeleblu barom. Am, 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 nu badet. Am, asta e filologie, filologie, am, trupe, ze picro. Filologie, ma, ana, da, mi-a ne ba, eu, batoni, ma, mante, eu, agronomii, rogorțuici. Agronomii, economiști. Economiști, cum, ma, ne, nici mi-e ținire, ba, și gagi, da, e să mravam, hrvat, ganitare, bulia, da, mi-a ne, conde, și s-a zeleblu barom. Am, mi stau baze, da, zerun, disertație, bi. Ro ai ჩვენი რეგიონის სამეგრელოს ფილოლოგებმა ენის მასწავლებლებმა აუცილებლად უნდა იცოდნენ ამ აკადემიის არსებობის შესახებ და უნდა იცოდნენ შესაძლებლობები რომ უფრო განვითარდეთ ეს ამ საქმეზე არ უნდა შეჩერდეთ არ უნდა შევჩერდეთ ეს გაფართოვდეს უნდა განვითარება უნდა ყოველს და როდესაც ამაში ჩაერთებიან ყველა აი მე მეაწვდინოთ უნდა მევაწვდინოთ უნდა ხმა მეც ვიმუშავებთ და მასაქმებენ ამაში Ყველა ფილოლოგმა უნდა იცოდეს ქართული ენისა და გრამატიკის მასწავლებელმა ფილოლოგმა უნდა იცოდეს რომ არსებობს ასეთი ენათ მეცნიერების აკადემია ჩვენთან წალენჯიხაში ეს გააფართოვებს და განაახლებს და წინსვლას მოუტანს ჩვენს აკადემიას ჟურნალისტები რო არიან ჟურნალისტებსაც უნდა მივაწვდინოთ ხმა რომ ქონდეთ თავიანთი მოსაზრება და შეიძლება ბატონი მამანტი იყო ბრილიანტი, მაგრამ მარგალიტები აღმოვაჩინოთ და შეიძლება მერე გახდეს ბრილიანტი. აი ასეთი მოსაზრება მაქვს მე. Და მამანტი რა თქმა უნდა ის იყო რაღაც უნიკალური პიროვნება, მე ვიყავი იმ ინტერვიუზე და ბატონი კახა იყო 5 საათის განმავლობაში. ადამიანი ყოველგვარი ნაწერის გარეშე. Დაუღლელად რაღაცა პირიდან მოედინებოდა ეს ყველაფერი აძლევდა ინტერვიუს და ლაპარაკობდა ასეთი განათლება მე გაოცებული ვიყავი ახლა მეცნიერთა წრეში რა თქმა უნდა მე ძალიან დამკვიდრებული ვიყავი თავის დროზე და ესე იგი გააპირველებული უყურებდი ამ ადამიანს ეს იყო უდიდესი მეცნიერი და მაგისი კვალი და მაგისი მიმდევრები აუცილებლად ბავშვებიც აი ბავშვებიც სკოლის მოსწავლეები დაინტერესდებიან და აი მე ფიქრობ რომ ეს ძალიან კარგი იქნება იმიტომ რომ ჩვენ თუ აღარ ვიქნებით მაშინ მათ უნდა გააგრძელონ ეს და მე ბიბლიოთეკაში ჩვენთან ალბათ ამ თქვენ რო ამბობთ ქართველური ენის რაღაცები კუთხე მაინც უნდა იყოს აი მოხვალ ბიბლიოთეკაში ჩვენ ვათვალიერებთ ყველაფერს მერე კარგი იქნებოდა რომ ბატონი მამანტის ლექსიკონი ყველა თუ არ უნდა იქ დანარჩენ საქართველოს ასე ვთქვა ყველა ოჯახში უნდა იყოს და ბავშვებსაც ჩვენ უნდა ვასწავლოთ როცა იცი მრავალი ენა ეს არის მრავალმხრივი განათლება როცა იცი ამ ადამიანების წესჩვეულებები რაღაცა ამ მხრივ არის ეს უნიკალური ძეგლი რომელიც არ დაეკარგება თავის მიმბაძელს და თავის გამგრძელებელს ის აუცილებლად მონახავს ეს წყალივით გზას გაიყურებს ეს ძეგლი აუცილებლად და უფრო ხშირად წელიწადში ქაბატონ ელეონორა წელიწადში ორჯერ მაინც შევიკრიბოთ რომ ამ აკადემია მე მაგალითად არასოდეს არ წარმომედგენია ჩემი ნაშრომები ვთქვათ მაგრამ იყოს ის ენათ მეცნიერებაში რომ წარმოვადგინოთ ჩვენი ნაშრომები ჩვენ რაღაც ორჯერ მაინც შევიკრიბოთ. ეს არის არაჩვეულებრივი დღევანდელი შეკრება, იმიტომ რომ ეს ტელევიზორი, ეს კომპიუტერი, ეს ყველაფერი ერთმანეთს შევხვდეთ და აზროვნება არის ყველაზე უფრო დიდი სიამოვნება ადამიანის ცხოვრებაში. ამაზე უფრო დიდი სიამოვნება რაც აზროვნება არის. Არ არსებობს და ეს როცა განათლებულ საზოგადოებაში ხართ და როცა ყველამ ყველაფერი იცით და როცა კარგად ვართ განათლებული იქ ფული არ არის
ერთად ერთი. Ის მხოლოდ ერთ-ერთი რაღაც ნაწილია. შეიძლება ჩიტის კაპის მოხვიდე, მაგრამ იმდენი სიამოვნება და იმდენი რაღაცა მიიღო ამ განათლებისაგან, რომ უსაზღვროდ, უსაზღვრო. Მე პირადად არასოდეს არ ხომია ბრილიანტები, მაგრამ უსაზღვრო განათლება არის ჩემი ბრილიანტები. დასტურია იმისა, რამდენად დიჭირი ადამიანი იყო ბატონი ბამანტი და როგორი შრომის მოყარეც იყო. მე მქონდა ბედნიერება, მქონდა შეხება. მეორე სკოლის მასწავლებელი ვარ, სპეციალური ფილოლოგი. ჩვენი სკოლის ბაზაზე იყო გახსნილი და ამაშენებელი სახელობის უნივერსიტეტი. და რამდენიმე წელი ფუნქციონირებდა და შემატყო დაინტერესება ძალიან საინტერესო. ჭერმეტყველი იყო, ბაძიებელი ადამიანი იყო. Да, საოცარი შრომის მოყვარი. თვითონაც ამბობდა, რომ მე არ ვიციო როგორ საიდან მოდისო ჩემთან ეს ხმებიო. Და წერო, აი, არა აქვს დროს მნიშვნელობა, ღამე იქნება, დღე იქნება, მუშობა. დაინტერესება შემატყო, დავინტერესდი და უსმენდი გულისყური და წიგნი მომიტანა. მოდიო გაეცანე ამ წიგნს და გავიდა დრო, რა თქმა უნდა, მეც მაინტერესებდა და შემდეგ ისევ გავაგრძელეთ საუბარ და მე ვეუბნები გულახტილად. ბატონო მამანტი მეთქი, კი მეთქი, ბევრი გავიგე, მაგრამ ბევრი გაუგებარი იყო ჩემთვის მეთქი. ლინგვისტი უნდა ყოფილიყავი, სპეციალობით ენათმეცნიერებაში სხვადასხვა დარგი და ცირა და მემოწმება, რომ ის ისე ღრმად გამეგო, როგორც მას ესმოდა, მაგრამ მე დავინახე უდიდესი შრომა და ჩემი მეგრული ენის რა სიმდიდრე დავინახე. და პასუხი იყო საინტერესო, რომ გაიცინა და რო გეთქვათ რომ მე გავიგე ჩემთვის ყველაფერი გასაგებია, არ დავიჯერებდი, არ გეკნებოდა წაკითხულიო და ძალიან აი მე სიამოვნებით ვიხსენებ იმ წლებს და მადლობა მოწვევისთვის.